საქართველოში ბოლო დროს განვითარებული ყველაზე აქტუალური თემის კორონავირუსის გამო ხელისუფლებამ მითითებები და რეკომენდაციები გასცა. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები შესაბამისად რეგიონის მასშტაბით სკოლებისა და სკოლამდელ დაწესებულებების ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის სადეზინფექციო სამუშაოების განხორციელების შესახებ. რა ვითარებაა ქუთაისში? უტარდება თუ არა სადეზინფექციო სამუშაოები და არის თუ არა კონტროლზე აყვანილი საზოგადოებრივი ტრანსპორტის სისუფთავე? მოსახლეობის ნაწილი აცხადებს, რომ ტრანსპორტში მეტნაკლებად არის დაცული ჰიგიენური ნორმები. Subito da quella mzgolito mori, zama storia medi vin. An sada sabis usaptros. C'è tam tavroba an rames aketeps. Arapi arketeba. Da arapi saraketeb tavroba da arzrunos khalqse. Damdena usaptod knut taus. Arapi usapt vinam, vina pasums gebeli. Aravin. Sada vin vinitsaps adamianis usaptqobas vin. Წესრიგშია ყველაფერი. რამდენად სუფთად არის ტრანსპორტი? სუფთად არის ყველაფერი, მოწესრიგებულია. თქვენ მინდა გითხოთ, ქუთაისში პრობლემა არა? დეზინფექცია ჩაუტარდა თუ არა? არა, ჯერჯერობით არა. ჯერჯერობით არა. მინდა დაახლოებით როდისთვის ელოდებით დეზინფექცია ჩატარებას? არ ვიცი, კორონავირუს. რა თქმა უნდა, არა უშავს, ასე სუფთავი არის ტრანსპორტში, შეძლებისდაგვარად. რა თქმა უნდა, მაყოფილი ვართ ახლა. მაყოფილი ვართ, ხო, არა უშავს და ხალხზე დამოკიდებ არ უნდა აყაროს ხალხმა. ხო, და არის სისუფთავეა, რომ გამოდის, რა ქვია, ავტო მეურნეობიდან სუფთა, რა შეხედე, სუფთა არის და ფიქრობა არა უშავს, კარგი არის. უსაფრთხო არ არის ახლა, ნამდვილად არ არის უსაფრთხო, იმიტომ რომ ამდენი ხალხი მოძრაობს და რა შეუძლიათ ასუფთავებენ და სისუფთავე? ხშირად ვქცევ საზოგადოებრივ ტრანსპორტით, მაგრამ არის ზოგიერთი ისეთი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც საერთოდ არ არის სუფთა, საერთოდ, მაგრამ ეხლა ამ ბოლო დროს შევამჩნია, რომ აი მცხოვლებს ცდილობენ უმეტესობა, რომ აი მოაწესრიგონ, ასე რომ ვთქვა, რა ვიცი, მეძირითა და ნახევრად მოყოფილურ, ასე რომ ვთქვა. ცხოვლების ნაწილი ამბობს, რომ ინტენსიურად სუფთავდება ტრანსპორტი შესაბამისი ხსნარებით. მეორე ნაწილი კი აცხადებს, რომ წყლითა და სარეცხი ქაფით ახდენენ დასუფთავებას. ყოველ საღამოს ვასუფთავებთ ავტობუს სამსახურის შემდეგ. სამუშაოს შემდეგ წმინდა თვითონ ყველაფერს. რითი ხდება დასუფთავება, შეგიძლიათ ითქვით? ოი კაცე. სამრეცხავს გამოვრეცხავთ, გამოვასუფთავებთ და დავაყენებთ ავტობუსს. ანუ თქვენ თვით რო თქვენი ტრანსპორტი უსაფრთხოა მოქალაქეებისთვის სისუფთავის მხრივ? სისუფთავის მხრივ, რასაც ქვია სისუფთავე, გამიგეთ დაბიძურებული მანქანა გამოირეცხებათ, რომ დილით გამოვიდეთ დასუფთავებული ტრანსპორტით გარეთ და ეხლა დეზინფექციას ჩვენ არ ვაკეთებთ, ხო? და დეზინფექცია მაგ უნდა გააკეთოს სახელმწიფო, ალბათ. იყო თუ არა შესაბამისი უწყვეტი? დღეს გამოვედით პირველად, გამიგეთ სამუშაოდ ვისვენებდით ეს დღეები და ნახოთ. სულთავდება კვირაში სამჯერას და კვირაში სამჯერ სუფთავდება ავტომობილი ამ ძიმე ვითარებაში? ყოველ საღამოს უტარდება, რაც ეს იგენდე იყო რა, მე მგონი. ხელი და ჩოუდარდა. ანუ ინტენსიურად ხდება? კი, საღამოს. რეცხავე რა, რა შეიძლება ისე რეცხავენ, კაფში და იმაში რეცხება ყოველ საღამოს რა. შესაბამისი ხსნარები კეთდება? ხო, ახლა მაგდენი არ ვიცი, ახსნარებია, მაგრამ კაფებში და იმაში რეცხავენ და ალბათ მაგია, ხო, რა ვიცი. ან ჩვენი იმითი, ჩვენას ხო სასაც ვალაგებს და ვრეცხავთ ორი ხსნარები და რამე ქიმიური რაღაცები არა. არა, კიდე ხმარობთ იმას, რა ქვია, ხნილებს რაღაცებს, არის ქიმიას ბა. რამდენად უსაფრთხოა თქვენი ტრანსპორტი სისუფთავის მხრივ იმისთვის, რომ მოქალაქეებმა უსაფრთხოდ შეძლონ გადაადგილება? სისუფთავეს ვიცავთ შეძლებისდაგვარად და რაც შეეხება კორონავირუს, მაგასთან დაკავშირებით ვერ მოგახსენებთ ვერაფერს, იმიტომ რომ მაგი უფრო სხვა კომპეტენცია, ჩვენ რა ვიცით. ჩვენ ვასუფთავებთ მანქანას, ვრეცხავთ ჯიგნიდან გარედან და სახელმწიფოს მხრიდან თუ მოხდა კონტროლი ავტომობილების დასუფთავებასთან დაკავშირებით, ან შემოვიდნენ თუ არა, შეგამოწმეს თუ არა, რამდენად სუფთა მდგომარეობაში ყო თქვენი ტრანსპორტი? მე ხა მეორე სმენაში შეუდექი მუშაობას და დილით რა იყო, არ ვიცი, ვერ გეტყვით. სუფთავე ძალიან ხშირად სუფთავდება რა. რას ხშირით მაგალითად და რითი ახერხებს ტრანსპორტის სისტემას? საღამოსო დავამ რითი და შიგნით ვეცხავთ ქაფით. მერიის ტრანსპორტის განყოფილების სპეციალისტის დავით კვილაშვილის განცხადებით, დღეიდან სამუშაო საათების ბოლოს ყოველდღიურად მოხდება საქალაქო სატრანსპორტო საშუალებების სპეციალური სადეზინფექციო ხსნარების დამუშავება. მისი თქმით, ამ პროცესს რეგულარული ხასიათი ექნება. საქალაქო ტრანსპორტის ავტობუსების, მიკროავტობუსების დეზინფექციასთან დაკავშირებით მოხდება ის ყოველდღიურად. თვითონ ამ პროცესს მონიტორინგს გაუწევენ გადამზიდავები
და სამუშაო სრულის დამთავრების შემდეგ დეზინფექციის ხნარებით მოხდება სალონის დამუშავება, როგორც ავარწლის, ისე გვერდულების, ისე ხელის მოსაკიდებლების დამუშავება დეზინფექციის ხნარებით. ამ პროცესს ექნება რეგულარული ხასიათი და არა ერთჯერადი კამპანიური ხასიათი. Და ამ პროცესსაც ჩვენ თვითონ დავაკვირდებით ჩვენი განყოფილების თანამშრომლებით და რა თქმა უნდა გადამზადების წარმომადგენლებთან ერთად. როდიდან დაიწყება? ეს უკვე დაიწყება ხვალიდან, პრაქტიკულად უკვე გარკვეულწილად რამოდენიმე დღეში დაგეგმილი არის, რომ ხვალიდან დაიწყონ. მიცემული აქვს ამ ხნარების, როგორ უნდა შეაზავონ ხნარები, ძირითადად ეს არის ალკოჰოლზე დამზადებული ხსნარები, არის მათეთრებელი და შესაბამისი კონცენტრაციის ხსნარის დამზადების შემდეგ მოხდება მძღოლების მიერ დამუშავება ყოველ დღიურად, სამუშაო ცვლის შემდეგ. შეგახსენეთ, რომ ამ დროისთვის კორონავირუსის სამი ფაქტია დაფიქსირებული. შეწყდა სასწავლო პროცესი და ქვეყანა საგანგებო რეჟიმზეა გადასული.